გიორგი, რაღაცა არ მომწონს ვენეციის სიტუაცია. აქ როგორც ჩანს, ყველა გათახსირებულია. გრძნობ? იცი რა არის? ბევრი ხალხია და ეს ბევრი ხალხის აურა ჩემზე ცუდად მოქმედებს. თავი არ აქვს ტკივდა? თავს ვიღაჩი ვის უკვე ხელმა კანკალი დაიწყო, შეხედე? ცოტა ფეხიც ხო არ წაიწიო, ნაღვლის გუშმაც იცის. შენ ბრმანაწლავი რო დაწუხებ და აი ტაძრის უკან არის ერთი კარგი ფსიქოლოგი ჩამოიყვანეს, კარგი მოწვევი ქალი. ნათია, ვენეციელი. ბრმანაწლავს კარგ აჭრის, იქ უნდა წაგიყვანო ამოგაჭრა. ძალიან გაწუხებს შვილო, უკვე მე მგონი რაღაცა სხვა ფორმა უნდა წამოგვიღო. არა, აქეთ ამ მხარე გაქვს გამოგლეჯილი. ნახე როგორი მასკები აცვიათ, 1000 რაღაცები. ხო გითხარი წამოიღე ბოზი იზოს ფორმა მეთქი. ჩავიცმევდით ვირბენდი. წამოღებული მაქვს. სადა გაქვს? ოღონდ იზოსი არა, შორენასი. შორენა არ იყო ბოზი, ტყუილად დააბრალე. როგორ არა, მერე დაიწყო. ტყუილად დააბრალე. მერე დაეწყო, დაეწყო ტყუილად დააბრალე. დაეწყო მეთქი. ტყუილად დააბრალეს. დაიწყო.